ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად დღემშვიდობისა კვლავ მოგესალმებით რადიო იმედის დღის არხიდან ნინო მეუნარგია მე საინტერესო თემით სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით გეტყვით რომ საქართველოს ბარმენთა ასოციაციამ ბარმენებს შორის მსოფლიო ჩემპიონატში მიიღო მონაწილეობა დღეს ჩემი ეთერის სტუმრები არიან საქართველოს ბარმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ჟაკო ჯორჯაძე და ბარმენი ალექსანდრე სანიშვილი. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. მსმენელს ვეტყვი, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88, 2-92-11-99 და ბატონ ჟაკო, მე პატივისცემით და მინდა მოგმართოთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ასეთი ღირსეული ადამიანი ბრძანდებით ადამიანმა, რომელიც ამ სფეროში ძალიან დიდი ხნის წინ დაიწყო მოღვაწეობა და კიდევ აღნიშნა, რომ საქართველოს ბარმენთა ასოციაციის პრეზიდენტი. და უპირველეს ყოვლისა, მოდით აი ესე დავიწყოთ საუბარი, თუ როდის დაარსდა საქართველოს ბარმენთა ასოციაცია. შემდეგ უკვე რასაკვირველია, ვისაუბრებთ ჩემპიონატზე და კონკრეტულად თქვენზეც აუცილებლად, მე ვიცი, რომ თქვენი ისტორია ძალიან საინტერესოა, პირადი ისტორია. დიახ, პირველად სოფლიო ბარმენთა ასოციაციის შესახებ მე გავიგე 1976 წელს, როცა ვიყავი მოსკოვში ბარმენის კურსებზე. მე უკვე მუშაობდი, მაგრამ მე გამაგზავნეს იქ სამთვიანი სასწავლებლად და იქ გავიგე, რომ არსებობს სოფლიო ბარმენთა ასოციაცია. და რა თქმა უნდა, კომუნისტების დროს, ბოლშევიკების დროს მაგაზე ფიქრი გაწევრიანებაზე წარმოუდგენელი იყო. ხო, და მერე ეს ჩვენთან რო რევოლუცია მოხდა. დიახ. მერე დავდიოდით ბარში, ჩვენი ვიცე-პრეზიდენტია ბატონი ალექსანდრე. ვიცე-პრეზიდენტი. კი ბატონო, ვიცე-პრეზიდენტი, დიახ. დიახ, გისმენთ? ნა ეს არ მოგწონდა იმდროინდელ ბარებში როგორ კეტდებოდა კოქტეილები, დარღვევით კეტდებოდა. ანუ არ იცოდნენ კლასიკური კოქტეილები რა არის. და ამან ყველაფერმა განაპირობა, რომ მომავალში მეფიქრა იმაზე, რომ შემიქნა საქართველოს ბარმენთა ასოციაცია. როდის მოხდა ეს? ეს მოხდა 2 ივლისს 2002 წელს. ამასთან ერთად ჩამოყალიბეთ ჩვენი სკოლა. დია. მე ვთხოვე ჩემ მეგობრებს, პარტნიორებს პეტერბურგში, მოსკოვში გავამიგზავნეს პროგრამა. დიახ. და დავიწყეთ ამ ხორცის. ანუ კოლეჯზეა საუბარი. თუ სკოლა, კოლეჯია თუ სკოლა? სკოლა. სკოლა, თქვენი არის სკოლა და არსებობს თუ არა საქართველოში ბარმენთა მომზადების კოლეჯები? რა თქმა უნდა. დიახ. არსებობს 3 კოლეჯი, სადაც ისწავლება ბარმენის პროფესია. კარგი, და რა განსხვავება დავშვათ, რა მეთოდიკით ისწავლება იქ კოლეჯში და რა მეთოდით ისწავლება თქვენთან სკოლაში? მოგახსენებთ. ჩემთან სწავლა ფასიანია. დიახ. და სულ 2 თვეა სწავლის ვადა. აა, 2 თვეა. და გაიცემა საერთაშორისო სერტიფიკატი. ასაკობრივი ზღვარი თუ არის, აი მე რომ მომინდეს მაგალითად, შემიძლია მოვიდე და შემისწავლოს პროფესია. ნუ 18 წელზე ნაკლები არ უნდა იყოს. გასკიბა და გასაგები. ზევით შეიძლება. დიახ, და 2 თვეში შეიძლება, მე რომელიც ნუ აბსოლუტურად დილეტანტი ვარ, არაფერი გამეგება ამ საქმეში, გარდა იმისა, რომ შემიძლია კოქტეილი დავაგემოვნო, შემიძლია 2 თვეში გავხდე პროფესიონალი ბარმენი. კი. ლეხლა პროფესიონალიზე მომავალში გახდებით, მაგრამ ის საფუძველი ძირითადად, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ პროფესიონალი გავხდეთ, ის გექნებათ მიღებული, იმიტომ რომ სწავლა მიმდინარეობს ყოველდღე გვირის გარდა. ინტენსიური სწავლა მიმდინარეობს და სწავლობთ იმას, რაც ყველაფერი საჭიროა ბარმენებისთვის. კი ბატონო, რამდენად მოთხოვნადია ეს პროფესია დღეს საქართველოში? კეთყვით, მოგახსენებთ ხალბატონო, რომ ძალიან მოთხოვნადია. კი ბატონო. არის მირეკავენ სასტუმროებიდან, რესტორნებიდან, ბარებიდან, რომ ბატონო ჯაკო გამოგვიგზავნეთ თქვენი კურსდამთავრებული ან პრაქტიკაზე გამოუშვით. იმიტომ რომ ვიციან, რომ ჩვენგან წასული სტუდენტი ან მომავალი ბარმენი სამსახურში არ დალევს,
არ მოიპარავს. კი ბატონო, არდალებს არ მოიპარავს, ეს გასაგებია. და ალბათ დაამზადებს გემრიელ კოქტეილს, მაგრამ მე მაინტერესებს, რას ნიშნავს იყო პროფესიონალი კარგი ბარმენი? ეს მარტო ის რომ მოამზადო კარგი კოქტეილი? ხო, აი ჩვენ წინაშია პროფესიონალი. პროფესიონალი ბარმენი, ვიცე-პრეზიდენტი, ხო, ბარმენთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი, გისმენთ ბატონი ალექსანდრე. ბატონი ალექსანდრე. კლასიკოსია, ცნობილი ბარმენია. მე უნდა გვახდეს პროფესიონალი. როცა იწყებ მუშაობას, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში და ყველა დავწყებ ბარმენს გონია რომ უკვე ყველაფერი იცის. რაც უფრო წლები გადის, ამის საშუალება გაძლევს შენ პრაქტიკა. ო, რამდენი ნაკლი გაქვს, რამდენი სწავლა გინდა და რამდენი ეს ყველა სფეროში ასე, ალბათ, იმიტომ ნელ-ნელა წლების მანძილზე ადამიანი იზრდება, კი ბატონო. დიახ. ხო, ნუ აი პროფესიონალიზმი მარტო ის კი არ არის, რომ კოქტეილის დამზადება. დიახ, აი მაინტერესებს. ჯიქების ცოდნა, რომელიც ასე. აი ჰაერში რო ატრიალებენ ჯიქებს, დიახ. დიახ. ეს არის სხვა მიმართულება. კარგი სანახაობაა. ხო, ეს არის ფლერინგი ქვია მაგას, ფლერინგი. არსებობს ორი მიმართულება, კლასიკა და ფლერინგი. დიახ, რა განსხვავება? ნუ კლასიკა არის ძირითადი, იმიტომ რომ კლასიკურად თუ არ გამზადებ კოქტეილს, ნუ კლასიკა რას ნიშნავს? არის ჯიქა, არის ინგრედიენტები, პროპორციები, კოქტეილის დასახელება, რაც დაუშვეთ, კეთდება თბილისში. იგივე უნდა გაკეთდეს პარიზში, ლონდონში, ნიუ-იორკში და ასე შემდეგ. ერთი და იგივე რეცეპტორი არის. ნუ ეს უკვე შენი დამოკიდებულება, როგორ შენ მუშაობ, რანაირად მუშაობ, რამდენი პარამეტრი არსებობს. არსებობს პირველ რიგში ცოდნა, მეორე რიგში არის სიჩქარე, მესამე რიგში რაც მნიშვნელოვანი არის შინაგანი კულტურა და მეოთხე არის მნიშვნელოვანი არის სტილი, ანუ შენი ხელწერა, სტილი მუშაობა, შენ ბიბლიოთეკაში არ ხარ, შენ ბარში, აი როგორც თეატრში დადგმა, იგივე ნაირად კეთდება. კი ბატონო, აი თქვენ ისე ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივია აღნიშნეთ შინაგანი კულტურა. ევროპაში დავსვათ, როდესაც შევდივართ ბარში, გარდა იმისა, რომ ჩვენ გვინდა დავაგემოვნოთ გემრიელი კოქტეილი, ძალიან საინტერესოა ხოლმე ბარმენთან საუბარი. და მე დაკვირვებული ვარ, რომ ყოველთვის ცდილობს ბარმენი, რომ გაგესაუბროს. ალბათ ეს არის რაღაცა, ასე ვთქვათ, ხრიკი იმისთვის, რომ არ გაგიშვას, ხო? აი რამდენად არის საჭირო ის, რომ დღეს ბარმენი არის თუ არა მოთხოვნა იმაზე, რომ გარდა იმისა, რომ ამზადებდეს კარგ კოქტეილს და იყოს პროფესიონალი თავის საქმეში და იცოდეს რეცეპტები ძალიან კარგად, იყოს ინტელექტუალი, იყოს განათლებული, აი ეს მოთხოვნა არის თუ არა. და თქვენ სკოლაში დავშვათ, აი ამ პარამეტრებით თუ იზომება თუ არა და ზოგადად ასწავლით თუ არა, აი გარდა კოქტეილის მომზადებისა, რას ასწავლის? ასწავლით კიდე, ანუ ორი კითხვა დავსვი. ეს დიახ, ესე იგი ჩვენ ვასწავლით ზუსტად იმას, არის გამოცდილებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ პროგრამა ხო გვაქვს. ნუ ბარმენმა უნდა იცოდეს ყველა სასმელის გემო, რაც კი გემო არომატი. სულ არსებობს 8761 ალკოჰოლური სასმელი. 8761 ალკოჰოლური სასმელი. კი ბატონო. აქედან ჩვენ ბარში შეიძლება გქონდეს დაახლოებით პროცენტ ნახევარი, 2%. დიახ. და კოქტეილები შედის რასაკვირველი ამ ალკოჰოლურ სასმელებში თუ არ შედის? ჯერ სასმელებზე ვლაპარაკობ. აჰა, გასაგებია. დიახ. მე არა პროფესიონალი ვარ, დილეტანტი ამ საკითხში. დიახ. ხო და ამიტომ ეს 2% რაც ჩვენ ბარში გვექნება, ბარმენმა ყველა სასმელი უნდა იცოდეს. მას შეუძლია მაგალითად ბატონ ალექსანდრეს თეორიულად შეადგინოს კოქტეილი და ეცოდინება წინასწარ რა გემოსი იქნება. კარგი, და აუცილებლად თქვენის ნებართვით და რასაკვირველია თუ შესაძლებელია ესე თეორიულად შევადგინოთ ერთი კოქტეილი, თუ შეიძლება ერთი კოქტეილის რეცეპტი, ყველაზე გემრიელი და მოთხოვნადი კოქტეილის რეცეპტი რო გაგვანდოთ, თუმცა მანამდე თუ რასაკვირველია შესაძლებელია მსმენელია ხაზზე. დღემშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. აი თქვენ სტუმრობთ მაინტერესებს, თქვათ მაგალითად შეატყვა რომ ქალიან ზოგეს ზედმეტი მოზდის და აი ამ შემთხვევაში თუ მან კიდე მიიღოთ დამატებაში ალბათ შეიძლება რაღაც უსემონობა შეეხაროს ეს კლიენტი და აი როგორ შეუძლია თქვათ ამ შემთხვევაში მოიქცეს ბარმენ და როგორ იქცება რასაცავით ამხრივ თქვენ მას. კარგი, დიდი მადლობა.
ანუ ეს ალბათ სმა დალევასთან თამხლები რაღაცა რეალობაა, იმიტომ რომ არის ხოლმე მართლაც რომ დავუშვათ ადამიანი შედის ბარში და მე იმდენად უზომო რაოდენობით მიიღნოს ამ ალკოჰოლს რომ რაღაცა გარკვეული იცით რა მოგახსენებთ მაგას ჩვენ როგორ ვიქცევით თქვენ ასაკეთებთ ამ დროს რა თქმა უნდა ბარმენი უნდა იყოს კარგი გამყიდველი შემოსავალი უნდა მოქონდეს ბარისთვის თავისთვის და სტუმე რო გეუნება დამისხი ხო ერთი მეორე მესამე ჩვენ ვატყობთ რომ უკვე საკმარისია მისთვის და უარი უნდა უთხრათ ან გადავიყვანოთ უალკოჰოლო და დაბალ ალკოჰოლიან სასმელებზე. ანუ თან თქვენ ესე იგი ბარმენი უნდა იყოს ფსიქოლოგი, იმიტომ რომ ალბათ ნასვამ ადამიანს პირდაპირ უარი უთხრა შეიძლება ეს გახდეს კონფლიქტის მიზეზი. დიახ, მაგრამ ანუ ბარმენი უნდა იყოს ფსიქოლოგი. რბილად უნდა უთხრათ მთელი ტაქტის დაცვით ყველანაირად, ამიტომ და ამის გარდა კიდე ეხლა ჩვენთან კანონი არ არის ამის შესახებ. მაგალითად, ევროპაში არსებობს კანონი რომელიც ქვიან ბარმენის და მეპატრონის სოციალური პასუხისგებლობა სტუმრის წინაშე. დიახ. და რა სიტუალიზირებს ეს სოციალური პასუხისგებლობა? დიახ. რა სიტუალიზირებს ეს სოციალური პასუხისგებლობა? პასუხისგებლობა იმაში არის, რომ აი არ უნდა ისე დათვრეს სტუმარი. ო მე სახში ვერ დავიდეს. აა, გასაგებია ამაზე საუბარი. თუ თუნდაც გახდება, უკვე ჩვენი ბრალია. კარგით, ეს გავიგე. ეხლა მაინტერესებს საქართველოსი ზოგადად, ანუ ღვინის ქვეყანაა და რამდენად არის მოთხოვნადი კოქტეილები და ყველაზე მოთხოვნადი კოქტეილი რომელი? მოთხოვნადი საერთოდ სოფლიოში არის? მე საქართველოში მაინტერესებს. კარგით, იყოს სოფლიოში და მე საქართველოში. სოფლიოში საერთოდ აი, რო ავიღოთ ვლადიმერი არის, ანუ სისხლიანი მერი და ჩვენთან უფრო მოხიტო გადის. ა მოხიტო, დე. მოხიტო გადის, სხვადასხვა მოხიტო გადის, ლონგ-აილენდი გადის, მარგარიტა გადის, ნუ კლასიკური კოქტეილები არსებობს. კლასიკური კოქტეილები. და პოპულარულები. აჰა, გასაგებია. კარგით, აი, შეიძლება გაგვანდოთ რამე ისეთი მარტივი გემრიელი კოქტეილის რეცეპტი. მარტივი, ნუ ძირითადად არის აი კლასიკური, აი დაუშვოთ, ავიღოთ დაიკირი. ესეთი კლასიკური კოქტეილი არსებობს დაჟე კოქტეილები კინოფილმებიდან, ჰოლივუდის ფილმებიდან, აი მაგალითად ვავიღოთ ნათლი მამა, როცა მაიკლი შედის კუბაზე ჩადის და ეკითხება ბანანა დაიკერე, როგორ თქვა ინგლისურად და ისე უნდა ბანანა დაიკერე. არის დაიკერი ჰემინგვეი, არის უამრავი კოქტეილები, ნუ საერთოდ ბაზა არის კუბის სკოლა. იმიტომ რომ როცა იყო მშრალი კანონი, ამერიკელებს არ შეეძლო დალევა და გადადიოდნენ ფლორიდიდან მიღდება კუბაში და იქ იყო თავისუფალი დალევა და თავისუფლად გზნობდნენ თავს, აი როგორც დაუშვოთ წარმოიშვა მოხიტო, როსვავდნენ დაუშვოთ ჯულეპი იყო, მინტ ჯულეპი. კარგით, ეს არის ანუ კუბაში. ეს კუბაში. ეს დავუბრუნდეთ ახლა ჩვენს რეალობას. აა ბატონ ჟაკო, მე მაინტერესებს თქვენ თავად რამდენი კოქტეილი გაქვთ შექმნილი? ბევრი არა. არა? არა. იმიტომ რომ რამდენი? Ну, შეიძლება საერთო ჯამში შეიძლება იყოს 20, მაგრამ ტიქში რომელიც ჩვენ გამოვიცით. აა, ეს არის ჟაკოს კოქტეილი ხო არ ქვია? ხო, ესეთიც იყო საახალწლო კი. მაგრამ ადვილი არ არის კოქტეილის ის შექმნა. დიახ. აი რა არის საჭიროებს უფრო კარგი კოქტეილი შე? რასაკურველი ალბათ ცოდნა, ძალიან ბევრი რეცეპტი და ეს რეცეპტების ნაზავი ალბათ, ხო? სასმელების ნაზავი. ხო, ნუ სასმელების ნაზავი. ხო. ანუ ძალიან კარგად უნდა იცოდეს სასმელების შემადგენლობა, როგორი გემო აქვს, როგორი არომატი აქვს და კოქტეილი ახლა მაგალითად ხშირად ბატონი ალექსანდრე მეც ჟიურიში ვარ თხოლმე, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ ვიწვენ და უნდა დავიცოთ ბალანსი. ანუ კოქტეილი მაშინ არის მისაღები და კარგი, როდესაც ის 3-4 ინგრედიენტია შეიქ, ან 5 და ყველა იგრძნობა თანაბრად.
არც ერთს არ მიყავს პარადი. გამოკვეთილად. აი მაშინ ითვლება რომ ეს არის კარგი კუთხე. ანუ დაბალანსებული უნდა იყოს. Вот დაბალანსებული. კი ბატონო, თავად როგორი დამოკიდებული გაქვთ? გაქვთ სასმელებთან? მე? დია? ხო. ძალიან კარგი, მიყვარს რომ სხვას დავალევინო, კაი კოქტეილი გაუკეთო. და თავად ხშირად აგემოვნებთ? მე დაგემოვნებული მაქვს. კოქტეილს ხშირად მიირთმევთ? მე? დია? არა. არა, ხო. მაგრამ ვაგემოვნებ ხოლმე, როდესაც ესე იგი, თუ ახალ კოქტეილს ვაკეთებთ, ჯერ ჩვენ ვაგემოვნებთ, მე ვატვდი სტუმარს. ხანდახან ყოფილა, რომ მე არ მომწონებია. დია. და გადამედგია გვერდზე და ვაკეთებდი ახალს. აჰა, კარგი. ახლა რეკლამის დროა და მე სტუმრებთან ერთად ფიქრობ, რომ ძალიან ისეთი საინტერესო რეცეპტებით დაგიბრუნდებით, მაინც რამენაირად უნდა გამოგტყუოთ მე თქვენ კოქტეილის მარტივი რეცეპტი სახში უნდა წავიდე და კოქტეილი მომავსათო სახლის პირობებში. კარგი, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. გამშვიდობისა, მოგესალმებით, მე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით საქართველოს ბარმენთა ასოციაციამ ბარმენებს შორის მსოფლიო ჩემპიონატში მიიღო მონაწილეობა. დღეს ჩემი სტუმრები არიან საქართველოს ბარმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ჟაკო ჯორჯაძე, ვიცე-პრეზიდენტი ალექსანდრე ანიშვილი. აღიათ არის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88-11-99. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ძალიან საინტერესოდ ვისაუბრეთ, ანუ ფაქტია, რომ კოქტეილები ძალიან მოთხოვნადია, ფაქტია ისიც, რომ ბარმენი პროფესია არის ძალიან რთული, ძალიან საპასუხისმგებლო, გარდა იმისა, რომ ბარმენი უნდა იყოს პროფესიონალი და ძალიან გემრიელ სასმელებს უნდა სთავაზობდეს, სტუმარს უნდა იყოს ფსიქოლოგი, უნდა იყოს ან უნდა გააჩნდეს შინაგანი კულტურა. მოკლედ, ძალიან ბევრი რამ არის იმისთვის გასათვალისწინებელი და ძალიან დიდი გზა უნდა გაიაროს ადამიანმა იმისთვის, რომ გახდეს პროფესიონალი ბარმენი. და ბატონმა ჟაკომ განაცხადა, რომ მას სკოლაც აქვს ბარმენთა, სადაც ზდის ბარმენებს. ახლა ბატონო ალექსანდრე, მე თქვენ დამპირდით და ერთი მარტივი რეცეპტი თუ შეიძლება კოქტეილის, მე სახში რომ მივალ აქედან კოქტეილი უნდა დავამზადო და თუ შეიძლება გითხარით. გემრიელი კოქტეილი ქალმა რომ დააგემოვნოს, ძალიან ესეთი სპირტიანი არ მინდა. Ну, сахарის პირობებში ცოტა რთულია, უბრალო ინგრედიენტები. არ გამოვა. არა, უბრალო ინგრედიენტებს გეტყვით. კარგი, გისმენთ. კაი, ფორთოხლის წვენი გვაიღოთ. ფორთოხლის წვენი. დია. კაი, აღარი გვაიღოთ. კარგიო, ყველაფერი, დია. არსებობს ეგეთი სიროფი არის, გრენადინ სიროფი. კენკრის მონინის ფირმის არის. კი ბატონო. გრენადინ სიროფი. კი ბატონო, კენკრის. კენკრა და ვანილი ერთად. კენკრა და ვანილი, დია. და ცოტა ლაიმის წვენი ხო დაამატოთ. ლაიმის წვენი? აჰა. ლაიმი, ну როგორც ლიმონია. ვიძაშვილ მამუდაშვილი. აა, ლაიმი გასაგებია. კი ბატონო, მე რაღაც სხვა მეგონა. ეს ნაზავი უნდა გავაკეთო. ხო, ნაზავი უნდა გავაკეთო, ჩაასხეთ ჭიქაში და მოურიეთ. Ну, ახლა შეიძლება. კარგი, გასაგები. კარგი, მოკლედ ესე იგი, კოქტეილის მარტივი გემრიელი კოქტეილის რეცეპტი ქალბატონებისთვის გვაქვს და ახლა რასაკურველი უნდა მიბრუნდეთ ძირითად თემას. საქართველოს ბარმენთა ასოციაციამ ბარმენებს შორის მსოფლიო ჩემპიონატში მიიღო მონაწილეობა და როგორც თქვენ ბრძანეთ, საქართველოს პირველად მიიღო მონაწილეობა მსოფლიო ჩემპიონატში და რასაკურველია მინდა ვისაუბროთ ამ თემაზე. როდის გაიმართა ჩემპიონატი, რამდენმა ქვეყანამ მიიღო მონაწილეობა და საქართველო როგორ წარსდგა? დავიწყეთ. დიახ, მადლობთ. ჩემპიონატი გაიმართა პირველი და 5 ოქტომბრის ჩათვლით ესტონეთში, ქალაქ ტალინში. სულ მონაწილეობა მიიღოთ 67 ქვეყანას, რომელიც წევრები არიან და გამოცხადდა 60 ქვეყანა. მასპინძელი იყო ესტონეთის ბარმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ქალბატონი მარგით კიკასი. ნუ მთელი ორგანიზება ეს ხუთდღიანი ეს ზეიმია ჩვენთვის, ყველათვის, ბარმენებისთვის. ყველა პრეზიდენტები პროფესიონალები არიან, სასიამოვნო საუბარი მიდის, ყველა კარხაციაზეა ეს. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილების გაზიარება ერთმანეთის. რა თქმა უნდა, ერთმანეთში ლაპარაკობდით გამოცდილებაზე, როგორ ასწავლიან. როგორ წარსდგა საქართველოს აი ამ ჩემპიონატს?
საქართველოს დარგა ისე როგორც შეგვეძლო ჩვენ. როგორც შეგვეძლო? ხო, შეგვეძლო კარგად. წავიყვანეთ საუკეთესო ჩვენი ბარმენები, გამოსდილა ბატონი ალექსანდრე 20-ზე მეტია ბარმენი კლასიკოსია. ორჯერ იყო საქართველოს ჩემპიონი 2006 წელში, 2017 წელში. რამდენი საქართველოდან? რამდენი ბარმენი? 4-ნი იყავით. დიახ. ხო, და შენიერი კანდიდატურა და ძალიან ისე კარგად გამოვიდა, როგორც საჯერო და აქ მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს ბარმენთა ასოციაციის მსოფლიო ბარმენთა ხო ასოციაციაში გაწევრიან და ზოდის მოხდა. შარშან 2017 წელს. მანამდე უფლება არ ქონდათ მიიღო ჩემპიონატი. არა, 3 წელი ვიღავით დამკვირვებლები. ანუ კანდიდატები. კანდიდატები ვიღავით. ა, იყავით კანდიდატები. კარგით. რა შეიძლება ამ სოფლიო ჩემპიონატს? ანუ როგორ წარდეგით თქვენ რამე თქვენეული დაუშვათ სასმელი იქ შესთავაზეთ? იყოთ ან რაღაცა კონკურსი იყო რა ხან ჩემპიონატი იყო ხო? პროგრამა სპეციალური. ჩვენ გავაგზავნეთ ჩვენი კოქტეილის რეცეპტი. იყო კატეგორიები, სხვადასხვა კატეგორია. ნუ კატეგორიაში გავაგზავნეთ რეცეპტი, ნუ იმათმა მიიღეს ეს რეცეპტი, მე უკვე ყველაფერი იყო გამზადებული. ჩვენ როგორ ჩავედით, სასმელები იყო, ჩვენი ჯორჯელი იყო, იმაზე ბოდნოზე ელაგა, ეწერა ჯორჯია, ჩვენი ყველა გვარის სახელი, ქვეყანა და ჩვენ გამოვედით კონკურსზე. Ну, აქედან წავიღეთ სპონსორის სასმელი. სპონსორი, ხო. ეს არის ნაბეღლავი წყალი მარგებელი. ნაბეღლავი ცალკე და ბახმარო ცალკე. ბატონმა ალექსანდრემ გამოიყენა ბახმარო წყალი. კარგი, თქვენ მაინტერესებს იქ რამდენად პოპულარულია ეს პროფესია, ბარმენის პროფესია? საზღვარგარეთ? კი. საზღვარგარეთ ძალიან პოპულარულია. საქართველოში? საქართველოში. და დაფასებულია იქ. დაფასებული. საქართველოში? ჩვენთან ნელ-ნელა ხდება პოპულარული. ნელ-ნელა ხდება. რამდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავაჩქაროთ ეს პროცესი და ეს პროფესია გახდეს პოპულარული? დრო უნდა, დრო. უცბად აღაფერი აღკეთდება, მაგრამ ნელ-ნელა მივდივართ წინ. აკი ბატონო, და ანუ თქვენ ბრძანდებით ბარმენთა ასოციაციის პრეზიდენტი, თქვენ ვიცე-პრეზიდენტი, რა საკეთებთ იმისთვის, რომ ეს პროფესია გახდეს პოპულარული? იცით რა, ჩვენ კი ვასწავლით. რაღაც გარკვეული გეგმა თუ გაქვთ, სტრატეგია თუ გაქვთ? კი, ვასწავლით. დელტაში 4-5 ისაგო აქვს შეჯიბრი კონკურსი. ამის გარდა ცალკე მასტერკლასებს ვატარებთ როგორც დასავლეთ საქართველოში, თბილისში, მაგალითად სკოლა გვაქვს ცალკე ქუთაისში. ქუთაისში. აჭარაში. და მჭიდროდ თანამშრომლობთ კოლეჯებთან, რა ვთქვით. სამი კოლეჯია, სადაც ისწავლება ეს პროფესია. მე მაგალითად ამ კოლეჯში, თბილისის კოლეჯი არის ესეთი, იკაროსი თუ გაიგიათ. მან ისწავლება ბარმენის პროფესია. მოთხოვნა როგორია, მოსწავლეები თუ ყავთ? აი ახლა მიიღე. რა რაოდენობაა მოსწავლეების? დიახ, ახლა დაამთავრეს 3 ჯგუფი ყავთ აქამდე. ჯგუფში რამდენია? მოსწავლე 12-დან 15 კაცამდე. დიახ, ორთვიანი სწავლება როგორც მითხარით, ხო, თქვენ სკოლაში? აა, ორთვიანი ჩემ სკოლაში. ჩემ სკოლაში და კოლეჯში? კოლეჯში წინათ იყო 7 თვე, ახლა გახადეს 14 თვე. გასაგებია. კარგით, ისევ ჩემპიონატს მინდა მიუბრუნდეთ. ანუ რა შეეხება გამოცდილების გაზიარებას? ანუ თქვენ იქიდან რაღაც გარკვეული ინფორმაციით წამოხვედით თუ არა და რას ნიშნავდა თქვენთვის, გარდა იმისა, რომ საქართველოს პირველად მიიღო ბარმენთა ჩემპიონატში მონაწილეობა, კიდევ რას ნიშნავდა ეს გამოცდილება თუ ახალი ახალი სასმელების რეცეპტებით თუ წამოხვედით? Ну, ჯერერთი რო გავედეთ ჩემპიონატზე, უკვე დიდი სიამაყეა, რომ წარმოვადგენთ ჩვენი ქვეყანა. რასაკვირველია. და მეორედ უღთიერთება ამ ბარმენებთან, პრეზიდენტებთან, მე უამრავი ტრენინგი იყო. ტრენინგი იყო, სხვადასხვა ბარებში დავდიოდით და გვაჩვენებდნენ სიახლეებს. რომ აი დაუშვათ ბიმ სანტორი იყო წარმოდგენილი ჯინით, რა, იაპონური ჯინით. მე მონინის ფირმის სიროფების იყო დამზადებული შესანიშნავი კოქტეილები. სხვადასხვა ბარები, სხვადასხვანაირი ატმოსფერო, ძალიან საინტერესო იყო. ჩვენთან არის ბარები, კაი ბარები, მაგრამ იმდენად ჯერ აღარ ვართ იმ დონემდე, რაც არის დაუშვათ ევროპაში და და რას ფიქრობთ, აი რამდენი ხანი გჭირდება იმისთვის, რომ აი იმ დონეს მივახციოთ, რა დონეზეც თქვენ გაქვთ? რაც უფრო განვითარდება ჩვენი ქვეყანა, იმით უფრო განვითარდება ბარი. რაც უფრო მეტი შემოსავალი იქნება ხალხს, უფრო მეტი ვლიან ბარში.
კი ბატონო, და რა შეეხება ტურისტების რაოდენობას? ან ტურისტების რაოდენობა ძალიან გაიზარდა და ეს უწყობს თუ არა ხელს ზოგადად, აი რა შეეხება ბარმენობის კულტურას? კარგ დავუშვათ, როდესაც არის კარგი ბარმენი, რა საკურველია ის ადგილი, ეს იქნება ბარი თუ ფაბი თუ რაც იქნება, ის კარგად მუშაობს? ანუ ტურისტები უფრო ეძალებიან და ანუ თქვენ მაგალითად თქვენ შემთხვევაში დაფიქსირებულა ეს მომენტი, რომ ერთი და იგივე ტურისტი რამდენჯერმე შემოსულა თქვენთან? დიახ. ანუ ეს არის კარგი, იყო კარგი ბარმენი, ეს იმას ნიშნავს, რომ მოიზიდო კიდე ტურისტები. მოიზიდო და მოსწონთ. რასაკვირველია, ცუდ მეზობელთან მეორეჯერ აღმიხვალ, რა. დიახ, კარგი, ყველას ყველაფერი მოსწონს. კარგი, და იცით რა, ზოგადად როდესაც ამ პროფესიაზე ვსაუბრობთ, მამაკაცი ასოცირდება ყოველთვის, აი ქალი ბარმენი. იცით რა, რომ ეხლა ჩვენ ვნახეთ ქალი ბარმენებიც, ჩემპიონებიც. ჩემპიონი ქალი ბარმენი. კი, რამდენიმე ჩვენც აყვავს გოგონები, ვინც სწავლობდნენ ჩვენთან კოლეჯში ან ჩემ სკოლაში, რომელიც წარმატებით მუშაობენ დღეს. დიახ, მაგრამ უფრო ეს რაღაცა ასოცირდება მამაკაცთან, ანუ მე. მაგრამ ჩემი პირადი აზრი, მე წინამდეგი ვარ. რატომ? აი რატომ არ შეიძლება რომ ქალი იყოს ბარმენი? არა, შეიძლება. კი, შეიძლება, მაგრამ რატომ ხარ წინამდეგი? მოგახსენეთ, თვითონ ქალბატონი ქალი ისე შექმნილი, რომ მას უნდა მოემსახურო. აა, გასაგებია, რა კარგი პასუხია, დია. კი, მაგრამ რამდენ სფეროში არის მომსახურე ქალი? პერსონალი. იცით რა, რომ აი ხლა წარმოვიდგინე. თუ მიმტანი არის ქალი. მიმტანი? აკაც ესე იგი. მიმტანი ემსახურება, ხო? კი, ემსახურება. მაგრამ და ეს ორი პროფესია ახლოს არის მასთან, ხო, ერთ სივრცეში? ახლოს არის, მაგრამ ცოტა სხვადასხვა რაღაცა. Ну, სპეციფიკა განსხვავებულია, მაგრამ ერთ სივრცეშია, ხო, მიმტანი ქალი და ნუ ბარმენი იქვე. მიმტანი უფრო ეს უფრო ფიქრობს ფულზე. მუშაობის დროს, რო კარგად მოიმსახუროს და იმან რაღაცა სტუმარმა რაღაცა დაუ. კარგი, და ბარმენი ანაზღაურებაზე არ ფიქრობს? არ ფიქრობს. ბარმენი აკეთებს თავის საქმეს. კი ბატონო. რომელსაც მოგ ანაზღაურებაც და ნაჩუქარი ფულიც, ჩაივიე და რამე ყველა. კი ბატონო, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ ნებისმიერი პროფესია, ხა როდესაც პროფესიონალზეა საუბარი, უპირველეს ყოვლისა და საქმე სიამოვნებას განიჭებს და მეორე რასაკვირველია ანაზღაურებაც. აი, კარგი თქვით. დიახ, არის უნდა იყოს შესაძლებელი, აუცილებელია. ხო. კარგ კოქტეილს რო გაუკეთებ, და რამდენჯერ ყოფილა ბატონ ალექსანდრეც გაუკეთებია შესანიშნავი კოქტეილი და მერე იქიდან მოდის დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე, აი როგორი კაი კოქტეილი გავკეთე. აი ეს ყველაზე დიდი ჯილდო ჩვენთვის ეს არის. აი ბატონო ალექსანდრეს შეუძლია იმუშაოს დაჯე ხელფასის გარეშე. მარტო იმას რასაც აჩუქებენ, ესე იგი ის. კარგი, ეს ანიჭებს მას სიამოვნებას, გასაგებია და მე მაინტერესებს კოქტეილი, რომელიც თქვენ თავად სიამოვნებას განიჭებთ, რომელი კოქტეილი გიყვართ ყველაზე მეტად? Ну, классикуებიდან მიყვარს Golden Dream, ეგეთი კოქტეილი არის. დია. ესეთი გემრიელი და ისე ბევრი კოქტეილი არის, კარგი. შესრულება მთავარია. კი ბატონო, იცით რა, აი როდესაც ამ პროფესიაზე ვსაუბრობთ, დღევანდელი რეალობა არის ასეთი. მე ძალიან ბევრ ახალგაზრდას ვიცნობ, რომელსაც უნდა რომ აი ამ პროფესიას დაეუფლოს. თუმცა ძალიან ბევრი ასე ვთქვას, იყო დაუშვათ მოხალისე, უბრალოდ ხშირად დადიოდა ბარში, უყურებდა თუ ბარმენი როგორ მუშაობდა და აი ესე დაეუფლა ამ პროფესიას. რას ურჩევდით მათ? აი ესეთ ახალგაზრდებს და მე ისინი არიან აი ამ სამსახურის ძიებაში. რა თქმა უნდა, მე ურჩევდი რომ მოვიდნენ კოლეჯში, სწავლა უფასოა. განათლება, დე. სამი კოლეჯი გვაქვს, ერთი თბილისში, მშვენიერი გარემოა იქ. კაი სპეციალისტები ყავს, ჩემი მოწაფეები ასწავლიან კიდე ორი, ბატონი ირაკლი ყუაშვილი, მაია ბარნოვი. ფობულეთის კოლეჯში იქაც ჩემი კი ბატონო, და მე მაინტერესებს, აი კოლეჯის დასრულების შემდეგ დასაქმების თვალსაზრისით რა ხდება? რამდენად იოლია მათთვის დაუშვათ დასაქმება? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბარმენი ვიციმე, ნუ ყოველ შემთხვევაში ვიცი რომ კარგი ბარმენები არიან სამსახურის მაძიებლები. კი ბატონო, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ რომ შესაფერისი ანაზღაურებაც არ აქვს, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი. ანაზღაურებაზე ძალიან ცუდად არის საქმე. დასაქმება? კი,
უნდათ რომ მიიღონ ბარმენი, მაგრამ ამუშაონ 20 ლარზე. ა, გასაგებია, კარგი. ეს იგი დასაქმების პრობლემა არ არის, ანაზღაურების პრობლემა. პრობლემა არის. კარგი, და მაშინ უკვე ჩვენი ეთერი დასასრულს უახლოვდება და რას ურჩევდით იმ ახალგაზრდებს, როგორი იქნება თქვენი გზავნილი მათთან, რომელთაც უნდათ რომ აი ამ პროფესიას დაეუფლონ. ორივეს გისმენთ. კი ბატონო. მე ურჩევდი რომ მოვიდნენ ისწავლონ ან კოლეჯში ან ჩვენთან ასოციაციაში და ვინ ჩვენთან სწავლობს ყოველას ვასაკმებთ. ა, თან ასაკმებთ. კი, კი, ჩვენ ყოველას ვასაკმებთ. და კოლეჯის ბავშვებსაც ვასაკმებთ. ჩვენიერ. ისედაც გაჭირებული როცა და ხარებით დასაკმებაში. დასაკმებაში ვეხმარები. ხარას ეტყოდით ამ ახალგაზრდებს. Ну, ჯერ უნდა ისწავლონ კარგად და მერე მერე უკვე მაგათი ნიჭზე არის დამოკიდებული. ფანტაზიაც ამბობთ, ხო? ფანტაზია, როგორ გააგრძელებს, სად გააგრძელებს? გააგრძელებს საქართველოში თუ წავა საზღვარგარეთ, რა. ნუ საზღვარგარეთ არის კარგი ანაზღაურება და ყველა გაგბისი. კი ბატონო, აქ ამ პროფესიას კარგი მომავალი აქვს, როგორ ფიქრობთ? ტურიზმი ძალიან განვითარდა. ტურიზმი ძალიან არის კარგად განვითარებული. ამ პროფესიას აქვს თუ არა? განვითარება ისა, კარგოტონინო, განვითარებაში მარტო ჩვენი პროფესიის შესწავლა კი არ შედის. შესაბამისი ანაზღაურება. ანაზღაურება თავისთავად მე არის საჭირო. პირველ რიგში ყველა სტუმარი იყოს მაყოფილი შენი მუშაობით. მეორე, უნდა იყოს მეპატრონე მაყოფილი შენი მუშაობით. და მესამე შენ თვითონ უნდა იყოს. თუ სამივე მუშაობს, მაშინ კომპონენტი თუ არის. ვარი მუშაობს კარგად. კარგით. მე რამიდა დავამატო ნინო თუ შეიძლება პრობლემ. ჩვენ პროფესიას რო ისწავლეს არა, ეს საკმარისი არ არის რომ გახდე პროფესიონალი. აბა რა არის საკმარისი? ყველაფერზე, ყველაფერი ხუთიანზე კარგად ისწავლა. რა არის საკმარისი? უცხოენა. რა საკვირველია? კი ბატონო, ეს უკვე უცხოენის გარეშე ესე იგი დღეს წარმატებული ვერ იქნება ვერც ერთი ბარმენი. კი ბატონო. კარგით, მოკლედ მე გისურვებ წარმატებებს, რაც შეეხება პროფესიონალებს ნებისმიერ სფეროში, რა საკვირველი ადამიანი უნდა დაეუფლოს იმ ძირითაც, რაც საჭიროა. და ამ შემთხვევაში კიდევ მეორებთ ალბათ იმას, რომ ეს ადამიანი უნდა იყოს თავისთავად კმაყოფილი და მომხმარებელიც უნდა იყოს კმაყოფილი და ის რაც შეეხება სწავლას, უცხოენებს, ეს არის ყველაფერი ამის თანდევი. მე გისურვებ წარმატებებს, კიდევ გეტყვით, რომ საქართველოს ბარმენთა ასოციაციამ ბარმენებს შორის მსოფლიო ჩემპიონატში მიიღო მონაწილეობა და ჩემ გადაცემის სტუმრები იყვნენ საქართველოს ბარმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ჟაკო ჯორჯაძე, ჯორჯაძე და ვიცე-პრეზიდენტი ალექსანდრე სანიშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გისურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად. რადიო იმედის დღის არხიდან კვლავ მოგესალმებით და გემშვიდობებით უკვე ნინო მეუნარგია. საქართველოში მალე 5 საათი შესრულდება. ჩვენი მაუწყებლობა გრძელდება სულ ცოტა ხანში კახაგელაშვილის შემოგვიერთება სპორტის სიახლეებით. ხოლო რაც შეეხება გადაცემა 17:17 გია ჯაჯანიძესთან ერთად 17 საათსა და 17 წუთზე გავა ეთერში. როცა 50-ს გადააბიჯებდა თითქოს ყველაფერი დასრულდა ჩავლილი ახალგაზრდობა და მომავალი რომელიც შინებს. რა უნდა გავაკეთოთ, რომ ცხოვრებას არ შეუშინდეთ, რომ შევცვალოთ საკუთარი ცხოვრება? ასე რომ გადაცემა 17:17 გია ჯაჯანიძესთან ერთად დღეს ნახევარ საუკუნეს გადაბიჯებული ადამიანებისთვისაა. ძალიან საინტერესო ეთერი გელოდებათ წინ. ასე რომ დარჩით ჩვენთან, ღია ეთერის ტელეფონებიც ჩართულია. მომართეთ თქვენი რადიო მიმღები ტალღაზე 105.9. დღეს კი ასე ოპტიმიზმით სავსე გემშვიდობებით, გისურვებთ სასიამოვნო უკმე დღეების გატარებას. ნახვამდის ჩვენ ერთმანეთს უკვე შევხვდებით შემდეგ 4 შაბათს და მე გეტყვით დილამშვიდობისა. ახლა კი ნახვამდის. კარგად, მადლობა. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად.